სასწორი ზედმეტად დიპლომატიური და იმდენად დიპლომატიური, რომ თლიანად საკუთარი თავი შეიძლება ხედავდეს პარტნიორის თვალით. ანუ რას ნიშნავს, ანუ პარტნიორი თუ შეაქებს კარგია თუ არა და არა, ხო? აი ამ შემთხვევაში აუცილებელი არის რომ სასწორმას ანუ საკუთარი თავის სიყვარული ისწავლოს, ანუ სხვების შეფასებების გარეშე, იმიტომ რომ ადამიანები შეიძლება მოვიდნენ და უსამართლოდ გითხრან რომ ცუდი ხართ. შესაბამისად, აქ საკუთარ თავთან კომუნიკაცია და მარტოობასთან კომუნიკაცია სასწორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ თქვენ ხართ მუდმივად იმას დამოკიდებული, რომ ანუ გარედან რა შეფასებები, ანუ კუ რეაქცია მოდის ამ შემთხვევაში შეიძლება უკვე ეს დისბალანსში გადავადრეთ ჩვენ თავიდან ვისაუბრეთ და ადამიანმა მოკლედ ვერ იპოვოს საკუთარი თავი სხვა ადამიანის გარდა და ვერც იპოვო თუ შენ თვითონ არ გაქვს ეს და ამავდროულად უკვე სამყაროსგანაც მე უკვე მოდის მან სირთულეები იქიდან გამომდინარე დისბალანსი მე ყოველთვის სწორდება ავტომატურად ქალწულებისთვის. ახლა სასწორებს რაც შეეხება სასწორი ზედმეტად დიპლომატიური და იმდენად დიპლომატიური, რომ თლიანად საკუთარი თავი შეიძლება ხედავდეს პარტნიორის თვალით. ანუ რას ნიშნავს, ანუ პარტნიორი თუ შეაქებს კარგია თუ არა და არა, ხო? აი ამ შემთხვევაში აუცილებელი არის რომ სასწორმას ანუ საკუთარი თავის სიყვარული ისწავლოს, ანუ სხვების შეფასებების გარეშე, იმიტომ რომ ადამიანები შეიძლება მოვიდნენ და უსამართლოდ გითხრან რომ ცუდი ხართ. შესაბამისად, აქ საკუთარ თავთან კომუნიკაცია და მარტოობასთან კომუნიკაცია სასწორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ თქვენ ხართ მუდმივად იმას დამოკიდებული, რომ ანუ გარედან რა შეფასებები, ანუ კუ რეაქცია მოდის ამ შემთხვევაში შეიძლება უკვე ეს დისბალანსში გადავადრეთ ჩვენ თავიდან ვისაუბრეთ და ადამიანმა მოკლედ ვერ იპოვოს საკუთარი თავი სხვა ადამიანის გარდა და ვერც იპოვო თუ შენ თვითონ არ გაქვს ეს და ამავდროულად უკვე სამყაროსგანაც მე უკვე მოდის მან სირთულეები იქიდან გამომდინარე დისბალანსი მე ყოველთვის სწორდება ავტომატურად